გამარჯობათ მეგობრებო. მადლობა მოსვლისთვის და ზოგადად ჰაკათონზე დასწრებისთვის. დღევანდელი ჩემი თოქი ცოტა განსხვავებული იქნება. ზოგადად თოქს უფრო არ დავარქმევდი, უფრო live coding-ს დავარქმევდი. ძალიან ცოტა სლაიდები მაქვს და ძირითადად მომიწევს მე თქვენთან ერთად ვიწვალო და რაღაცები დავწერო. პირველ რიგში ამ თოქის ისტორია ძალიან მარტივია, არაფერი ფილოსოფიური აქ არ დევს. ჩემ თუ სადმე ოდესმე რამე წამიკითხი ან ისაუბრია, ყოველთვის ჩემი კომფორტის ზონიდან არასდროს გამოდიოდი და ყოველთვის იმაზე ვლაპარაკობდი, რაც საკმაოდ კარგად ვიცოდი. აქედან გამომდინარე, არანაირი მომზადება არ მჭირდებოდა ხოლმე და თოქებს ძირითადად წინა საღამოს რაღაც სლაიდებს მივარტყავდი ხოლმე და მეორე დღეს უკვე მზად ვიყავი, იმიტომ რომ მომზადება არ მჭირდებოდა ფიზიკურად არაფერს. ეხლა ცოტა განსხვავებულია და რატომ? პირველ რიგში ამ თოქისთვის მინდოდა დამერქვა რაღაცა art of learning new things. იმიტომ რომ ჩემი აზრით ჩვენი სფერო ისეთი თავისებური სფეროა, რომ გინდა არ გინდა, ყოველთვის გიწევს ახალი რაღაცების სწავლა. მაგრამ ძალიან მარტივია, რომ კომფორტის ზონაში ჩაჯდე. ალბათ ყველა იცნობთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც წლობით ერთი და იგივე ადგილას არიან, ერთი და იგივე ადგილას მუშაობენ და ერთი და იგივე ტექნოლოგია იციან და ოკეი, და სავსებით ოკეია ეს რა. ჩემთვის არა. აქედან გამომდინარე, ყოველთვის ვცდილობდი ხოლმე რომ რაღაცები მესწავლა და ახალ ტექნოლოგიებს დავჯახებოდი. ამიტომაც ვფიქრობ, რომ ჩვენი სფეროს დეველოპერები, ჩვენი სფეროსთვის მნიშვნელოვანია რომ რაღაც მომენტში დაეცე რა, დაფეილდე და იმიტომ რომ ამ ფეილიდან მე რაღაც კაი რაღაცების წამოღება შეგიძლია. ამიტომ დავაჩელენჯე ჩემი თავი რამდენიმე კვირის წინ, სანამ ზოგადად ამ თოქებზე ვისაუბრებდით, ჩვენ ორგანიზატორები ესეთი წიგნი Kindle ვიყიდე და მეთქი, აბა ნახოთ რის წაკითხვა შეიძლება და ესეთი წიგნი გავაძრე Build Your Own Lisp. და საერთოდ წარმოდგენა არ მქონია არასდროს Lisp-ზე, Emacs-ში რაღაცებს წერდი ხოლმე, მაგრამ არაფერი ისეთი სერიოზული და დავიწყე ამ ენაზე ზოგადად ისტორიის კითხვა, ბექგრაუნდი გავეცანი. არაფერი ისეთი რაღაც ფანტასტიკურად რთული არ იყო, მაგრამ რაღაც ფანტასტიკურად კარგი რაღაცები იმალებოდა ამ ენის უკან. აქედან გამომდინარე, გადავწყვიტე, რომ მოდი მეთქი ძალიან მარტივი ინტერპრეტერი გავაკეთოთ, თქო? ინტერპრეტერიც არ ქვია ამას იდეაში, უბრალოდ რეპლი ავაწყოთ მეთქი, რეპლი ვინც არიცით, გაგიხსნით რა არის, სადაც შეიყვანდი ძალიან მარტივ Lisp-ის expressions და რეზულტატად ან output-ად გამოიყვანდა რაღაცა values. დღეს ან ფუნქციების parsing-ს არ გავაკეთებთ, არამედ ძალიან მარტივ რაღაცას გავაკეთებთ. ვეცდებით, რომ რეპლში შევიყვანოთ რაღაც input-ი და ამან გაპარსოს და რაღაც output-ი დაგვიგონოს. უფრო მეტად დავიჩელენჯე ჩემი თავი, იმიტომ რომ ამის გაკეთება შემეძლო მაგალითად Swift-ში, სადაც რაღაცებს არც ვფიქრობ ისევ წერ, მაგრამ ავრჩიე C, რომელზეც საუკუნე არ მიწერია. აქედან გამომდინარე, დღეს თუ დავფეილდი, რაღაც ახალს მაინც ვისწავლი ერთად. ჩემს შესახებ ვინც არიცით, ამჟამად Exis-ში ვმუშაობ, საერთოდ განსხვავებული რაღაც ვაკეთებ იქ, ვიდრე ხა აქ უნდა გავიკითხო. Open source ვაკეთებ ხოლმე თავისუფალ დროს და წელს ყველაზე ესე ვთქვათ წარმატებული წელი მქონდა მაგასთან დაკავშირებით, რომ რამდენიმე ისეთი რაღაც გავაკეთე, რაც სხვებმაც გამოიყენეს, სხვა წლებისგან განსხვავებით. და ჩემს შესახებ ვინც არიცის, Jack of all trades, master of none. ზუსტად ეგ არის ჩემს შესახებ, რო ვთქვათ, ყველაფერს ვედები, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით კიდევ არაფერი არ ვიცი ესეთი ხელშესახები. მაგრამ მომწონს ძალიან სხვადასხვა ტექნოლოგიების სწავლა. და dev therapy-ს ვინც უყურებთ, კი იცით, რომ ერთ-ერთი co-host-ი ვარ. ხო, ეს ყველაფერი არ არის საინტერესო. ხო, ახლა გადავიდეთ რატომ Lisp-ი. პირველ რიგში ძალიან მარტივი გასაპარსი ენაა, არაფერი არ აქვს განსაკუთრებული გარდა parent-ისების გარდა და ძალიან მარტივია რომ ამაზე ისწავლო. რამდენიმე ინჟინერს ეგეთი ჩვევაც კი აქვს, რომ ახალ ენებს რო სწავლობენ ხოლმე, ერთ-ერთი კითხვი ნახე, ახალი ენის სასწავლად იყენებენ ხოლმე იმას, რომ მიდიან და Lisp-ის expression parsers წერენ ხოლმე ახალ ენაზე, რომელსაც სწავლობენ და ამით ენასაც ეცნობიან და იმ რაღაცა დისკომფორტს იცელებენ თავს. ხო, Lisp-ი ასევე ისტორიულად ერთ-ერთი ისეთი ენაა, რომელსაც მაგალითად პირველად ჰქონდა hot reload-ი
დღეს ხოთრელოდი ცნობილი ტექნოლოგიაა. პირველად ქონა მაგალითად ისეთი ტექნოლოგია, როგორც არის მაკროები, დღეს ბევრი ენას მაკროები არ აქვს და მოკლედ საკმაოდ ისეთი თავის დროზე ძალიან ცნობილი ენა იყო. დღეს Lisp გვხვდება სხვადასხვა დიალექტის სახით, Lisp-ს აქვს თავის დიალექტები და საკუთარი სხვადასხვა ენები, მაგალითად Racket-ი და ყველაზე ცნობილი არის Clojure, რომელიც JVM-ზე ეშვება. და სხვათა შორის ჩვენი სპონსორი ვინც არის Instant-ი, მაგათ აქვს მთელი სერვერი Clojure-ზე დაწერილი. ხო, ეხლა გადავიდეთ ნელ-ნელა ცოტა ტექნიკურ საკითხებზე. პირველ რიგში Lisp-ში რაც გვხვდება უცნაური არის, რომ გვხვდება Polish notation-ს ეძახიან, რაც არის ის, რომ რეალურად ჩვენ რომ რაღაც arithmetical expressions წერა რაღაცა ოპერატორი და ოპერანდი, აქ პირიქით არის ოპერატორი, ოპერანდი. ანუ პლუს მაგალითად parent-ებში +2 3 ნიშნავს 2 + 3-ს. და რაც შეეხება რა უნდა ავაწყოთ repli და repli ვინც არიცით რა არის readable print loop-ი. ანუ რას ნიშნავს? ანუ შეკავს expression-ი, კითხულობს expressions, evaluations უკეთებს, ანუ რაც computing-ს უკეთებს და შემდეგ გიბრუნებს უკან პასუხს. ოკეი, დავიწყოთ. ხო, დღეს რასაც გავაკეთებთ არის ძალიან წესით და რიგით მარტივი უნდა იყოს, არ უნდა გაგუჭირდეს ძალიან. უნდა შევიყვანოთ რაღაცა expression-ი, მაგალითად როგორც ხა ეს არის. ამან უნდა დააგენერიროს ჩვენთვის, ანუ დაატოკენაიზოს და დააგენერიროს ჩვენთვის უნდა რაღაცა node-ები, უნდა დაგვიბრუნოს ACT არის abstract syntax tree და შემდეგ ჩვენ უნდა ჩავუყვეთ რეკურსიულად ამ abstract syntax tree-ს, ამოვიღოთ node-ებიდან value-ები და შემდეგ ამის ევოლუცია გავაკეთოთ და მივუმატოთ, ანუ რა ოპერატორიც იქნება ის შესაბამისი გავაკეთოთ და მივიღოთ შესაბამისი value. დაახლოებით არის სადღაც 3-4 ფუნქცია, რომელიც უნდა დავწეროთ დღეს და ერთად დავწეროთ უნდა. ჩანს რამე? ოკეი. მოკლედ, პირველ რიგში ხო, აქედან მთლად კოდის წერა მარტივი არ ყოფილა, დაახლოებით, მაგრამ არ უშავს. აქ რაღაც პატარა ჩემი ჩიტ-შიტი გავიკეთე, მთლად რომ არ დავფეილდე, ამიტომაც დავიწყოთ. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, არის რომ მოდი ვნახოთ ზოგადად repli როგორ უნდა გავაკეთოთ, ხო? ანუ რა უნდა ვქნათ. მოდი ჯერ ესეთი რაღაც გავაკეთოთ, რომ ვნახოთ რომ ეს არის რაღაცა Lisp-ი ვითომ რაღაც 0.01 ვერსია. დავბეჭდოთ რომ როგორ უნდა გამოვიდნენ ჩვენი repli-დან ეგეც უთხრათ. ხო, აქ დავავიწყდო ეს. და ეხლა repli რა არიან? უნდა გავაკეთოთ input-ი და სულ უნდა ვიტრიალოთ, ანუ loop-ია რა, ანუ არ მთავრდება ეს, ანუ უნდა infinite loop-ია და ყოველთვის რასაც დავუბრუნებთ, რაღაცა უნდა დაგვიბრუნოს უკან ის შედეგი. ეხლა სიმულაციისთვის უბრალოდ რასაც დავუბრუნებთ, ის უკან დაგვიბრუნოს. დავატრიალოთ ძალიან მარტივი სამუდამო ციკლი. და გავაკეთოთ ესეთი რაღაც. ხო, ეხლა პირველ რიგში აქ პრობლემა ის არის, რომ ეხლა ეს კოდი რო ჩვენ გავუშვათ Linux-ზე, ან Windows-ზე, ეს დაფეილდება, იმიტომ რომ ეს readline-ი ყველგან სხვადასხვანაირად მუშაობს. და მაგალითად repl-ში შენ უეჭველი დაგჭირდება, რომ წინა ბრძანებების ისტორია შეინახო. ამისთვის მე აქ უკვე გამოვიყენე და დავაინსტალირე, ანუ history-ი, რომელიც არის Mac-ის კონკრეტული library, რომ Mac-ის readline-ზე იმუშაოს, მაგრამ თუმცა თუ ამას გავუშვებთ ჩვენ სხვა ოპერაციულ სისტემაზე, ეს ავტომატურად არ იმუშავებს, თუმცა ეხლა გამოგვადგება. აქ უნდა იმისთვის, რომ ჩვენი თითოეული input-ი ტერმინალიდან შევინახოთ, უნდა გავაკეთოთ ეს რაღაც. ეს მოგცემს იმის საშუალებას, რომ ანუ ისაც რო დავაჭერთ ზევით, წინა ბრძანებები გავიმეოროთ. ხო, მე გავაკეთოთ ეს რაღაცა, მოკლედ რასაც შევიყვანთ, მოდი ამან ეხლა დაგვიბრუნოს, რომ it's not correct value სიტყვას. Yes.
Okay. ეხლა რამეს შევიყვანთ. Hello Hacktoberfest. It's not totally. აქ ეს დაგვავიწყდა, მაგრამ ეხლა რაც უნდა შევიყვანოთ, მოკლედ ამ ციკლში ვიტრიალებთ. ასე და ესე. ეხლა აქ რა უნდა ვქნათ? ჩვენ აქ ეხლა რო შევიყვანთ expressions, მაგალითად აი ესეთ რაღაცას +2 +2 ამა უნდა დაგვიბრუნოს 6. ანუ აქ ეხლა ეგ არ მუშაობს და ამიტომ დავიწყოთ მაგის გაკეთება. ხო, ეხლა რა თქმა უნდა მე parser კომბინატორებს ეხლა აქ ხელით არ დავწერ, მაგრამ არის ეგეთი სისტემა, კაი library, რომელსაც ქვია MPC და აქ მაქვს მე MPC გადმოწერილი, რომელშიც მოგეთ ყველგან არის ფუნქციონალია და თულები, რაც ხა ჩვენ გვჭირდება რა. და ბევრ ისეთ თულს არ გამოვიყენებთ, რასაც გამოვიყენებთ ხამე აუხსნით. აქ ხარ ჩვენ რა გვჭირდება იდეაში. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ შევქმნათ რაღაცა სახის რულები, წესები, გრამატიკული წესები, რის მიხედვითაც ვეტყვით, რომ აი ეს კონკრეტული expression-ი არის ვალიდური და ეს კონკრეტული expression-ი არ არის ვალიდური. იმისთვის რომ ეგ შევქმნათ, დაგვეხმარება ეს MPC library. MPC library არის ჩვეულებრივი ან parser კომბინატორი library, რომელიც ისე არის დაწერილი ჩვეულებრივ GitHub-ზე ელებს, open source-ია, შეგიძლიათ ნახოთ. ეხლა იმისთვის რომ ეს MPC რულები შევქმნათ, MPC-ს აქვს ესეთი რაღაც. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ რამოდენიმე ოპერატორი და ამ რამოდენიმე ოპერატორზე key-value-ი გავწეროთ რულები, რა შემთხვევაში არის expression-ი ვალიდური, რა შემთხვევაში expression-ი არ არის ვალიდური. ესე იგი, აქ ჩვენ გვინდა შემდეგი რაღაც. MPC parser t, რომელიც არის pointer-ი. ხო, ეხლა სანამ ამას დავიწყებ წერას, რა გვჭირდება? პირველ რიგში გვჭირდება ნამბერები, ანუ რომ ამოვიღოთ ყველა რიცხვი, არა მხოლოდ მთელი, არამედ decimal რიცხვიც. გვჭირდება ოპერატორები, რულები რო გავწეროთ, რომ ოპერატორები დაიჭიროს ჩვენმა რეპომა. გვჭირდება რომ გავწეროთ expression-ის რულები, რაც ნიშნავს, რომ ოპერატორი ანუ ოპერატორი და ნამბერი ერთად იქნება გამოყენებული და შემდეგი რული იქნება, რომ ეს ნამბერი, ოპერატორი და expression-ი ერთად, რომ მივიღოთ ჩვენი რაღაცა list-ი და ამას დავარქვათ list-ი. ეხლა ეს რულები როგორ უნდა გავწეროთ? პირველ რიგში შევქმნათ რამოდენიმე ოპერატორი. ეს ცოტა ტრივიალური იქნება, მაგრამ გავუძლოთ ცოტა ხანი. იმიტომ რომ ცოტა სწრაფად ვერ ვწერთ აქ. და დაგვრჩა ბოლო რული, რომელსაც დავარქვათ list-ი. შო. ეს ეხა ცარიელი რულებია, ცარიელი ესე ვთქვათ placeholder ობიექტები, იმიტომ რომ აქ შევიდეთ ეხა ჩვენ go to definition-ით და აქ ნახოთ ეს რა არის, ანუ არაფერი არის გარდა ამ type definition. ჩვეულებრივი ან parser-ის და არის uბრალოდ placeholder-ი, მაგრამ შემდეგ ეს library ამ placeholder-ს იყენებს იმისთვის, რომ გაარჩიოს და გამოიყენოს ეს key-ებად რაღაც კონკრეტულ მონაცემთა სტრუქტურაში. ეხლა ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ამ key-ებზე გავწეროთ წესები. ამ წესების გასაწერად საკმაოდ ბევრი ვიწვალე string, იმიტომ რომ ჩახლართული string-ებია, ამიტომაც დავარქვი ესეთი ფაილი forget.md, იმიტომ რომ სულ მოვიწყდებოდ როგორ უნდა გამეწერა ეს წესები და მოდი იქიდან უბრალოდ დავაკოპიროთ. და ავხსნათ რა რას ნიშნავს. მოდი გავტესტოთ, რომ ეს პირველ რიგში კომპილირდება, მე x დავუძახოთ, აი არ კომპილირდება. აი აქ მაქვს შეცდომა. ოკეი. Yes, დაკომპილირდა მე, ხო? კი ბატონო. ოკეი. ეხლა აქ რა გავაკეთეთ? MPC-ing არის ჩვეულებრივი მზა ფუნქცია, რომელთაც შენ შეგიძლია ამ MPC library-ში გაწერო რაღაცა გრამატიკული წესები. ამ MPC-ს არ იყენებენ მარტო მაგალითად რაღაცა
ენებისთვის და პროგრამირების ენების გასაკეთებლად MPC-ს იყენებენ ძირითადად აი შეიძლება გამოიყენო რაც ინგლისური ტექსტი რო შეიყვანო და რაღაც გრამატიკული წესები რო დააწესო რომ გაპარსავს ამ ინგლისურ ტექსტს რაღაცა შეცდომები ამოყაროს იმის მიხედვით რა რულები ჩვენ იქნება გაწერილი. ეხლა აქ ძალიან მარტივი რულებია რეალურად გაწერილი რა. Number-ზე გავწერეთ მარტივი regex-ი და ამ regex-ით ვიღებთ იმას რომ number-ად დაუშვას 0-დან 9-მდე ყველა რიცხვი და ასევე decimal რიცხვები. ეს იმას ნიშნავს რომ ყველა ეს inputs ეს MPC აღიქვამს number-ად. ეხლა ეს ქიები რაში გვჭირდება? იქიდან გამომდინარე რომ ამ კონკრეტულმა parser კომბინატორმა ჩვენ უნდა დაგვგენერიროს abstract syntax tree. Abstract syntax tree სჭირდება node-ებში რაღაცა key, რითიც მე ჩვენ traverse რო გავაკეთებთ, ამ key-ებს მივადგეთ და შევამოწმოთ. ეს ის key-ა თუ არა, რომელიც ჩვენ გვჭირდება. ამიტომაც აქ რო გავწერეთ ჩვენ ახლა number-ი, ოპერატორი, expression და list-ი პატარა ასოებით, MPC მაგაებს გამოიყენებს key-ებად AST-ში. და შემდეგ უკვე ჩვენ რო ამას ჩავულით რეკურსიულად, ხო, მაგ key-ებზე შევამოწმოთ. ამიტომაც მაგიტო არის მნიშვნელოვანი რომ აი ამ number-საც და ამ number-საც სიტყვიდან განსხვავებულად არ ერქოს. ხო, მეორე არის ძალიან მარტივი ოპერატორი, რომელიც, ჩვეულებრივი არითმეტიკული ოპერატორებია. აქ რა თქმა უნდა აკლია რაღაც შეიძლება აკლდეს, მაგრამ მეტი ანტოლობა მაგალითად სიტყვაზე ავიღოთ რაღაც, მაგრამ ეგ ჩვენ არ გვაინტერესებს. შემდეგი რული არის expression-ი, რომელიც უნდა იყოს number-ი ან parenthesis-ი ან ოპერატორი და expression-ი ერთად და parenthesis-ი დამთავრებული. ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ თუ ამ კონკრეტულ expression-ს არასწორად შევიყვანთ, ან ერთი parenthesis-ით ნაკლებს შევიყვანთ, ან ერთი parenthesis-ით მეტ შევიყვანთ, ჩვეულებრივად ეს მოგვცემს errors. და ბოლოს ჩვენი Lisp-ი, ანუ თლიანი expression-ი, რომელიც შედგება ოპერატორისგან და expression-ისგან. ოპერატორისგან და expression-ისგან რატომ? იმიტომ ეს რო ჩვეულებრივი ენა იყოს, იქნებოდა რა? expression-ი, ოპერატორი, expression-ი, ხო? ანუ ოპერანდი ოპერატორი, რადგან აქ ვიწყებთ Polish notation-ით და წინ გვაქვს რაღაც ოპერატორი ჯერ, მაგიტომ ჩვენი ამ თლიანი Lisp-ი რო ვალიდური იყოს, გვჭირდება რომ MPC-მ შეამოწმოს რომ ჯერ არის პირველ რიგში ოპერატორი და მე არის expression. და შემდეგ რა თქმა უნდა პარამეტრებად გადავცემთ ამ ჩვენს parser-ი პოინტერებს. რომ მე ამან როცა ACT-ს დააგენერირებს, ესენი გამოიყენოს key-ებად. კაი, ეხლა რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? ეხლა ჩვეულებრივად input-ი გვაქვს, მაგრამ ჩვენ ეხლა არ გვაქვს რაღაცა ვალიდაცია, ხო? ეხლა ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? რაღაცნაირად უნდა გავაკეთოთ, რომ რასაც შევიყვანთ, ამ MPC-ს ვაჭამოთ და MPC-ის შემდეგ ჩვენი რულების მიხედვით დაგვიბრუნოს რაღაცა რეზულტატი და მე ამ რეზულტატს ერთად დავუკვირდეთ, რა რეზულტატს დაგვიბრუნებს. იმისთვის რომ ეგ გავაკეთოთ, ჩვენ გვჭირდება ერთი რაღაცა, რომ აქ მოდი ეს printf-ი დავიკიდოთ ცოტა ხანი და გავაკეთოთ ერთი რაღაცა. ანუ MPC-ს აქვს MPC result ტიპი, ამას დავარქვათ r-ი, result-ი. ესეთი ხა ვიღაც .net-ში კი თუ ვიყურებს ვეთქვის r-სად ვარქ, result-ი დაარქვი და უფრო ლამაზი იქნება, მაგრამ დავიკიდოთ, ნერვები მოვუშალოთ. ვერ ვიპოვე просто რა აი ეს. Okay, გავაგზავნოთ. მე გადავიდეთ მოდი და გავპარსოთ. ესე იგი, ეხლა ეს ამას როგორ ვპარსოთ? MPC-ს აქვს ესეთი ისევ ფუნქცია MPC parse, რომელსაც უნდა დავარქვათ ფაილის სახელი ჯერ, პირველი პარამეტრი არის ფაილის სახელი, სადაც შეინახავს ჩვენს გაპარსულ value-ებს და უბრალოდ დავარქვათ stdn-ი. შემდეგი პარამეტრი არის input-ი, რომელიც ანუ expression-ი, რომელიც ჩვენგან შევიდა. შემდეგი პარამეტრი არის Lisp-ი. ანუ Lisp-ის თავარი expression-ი, რაც ბოლოში რული გავწერეთ, რომ ეს თლიანი იყოს. შემდეგი პარამეტრი უკვე არის ადრესი ჩვენი r result-ის. ადრესი იმიტომ რომ c არის და მე რო ეხა ეს ადრესი ადრესით არ გადავცე, ეს copy values გადასცემს, იქ მე ის რო შეცვლის ამას, მაგრამ ის არ შეიცვლება. ამიტომ უნდა გადავცეთ რეფერენსი, ანუ უკვე ნამდვილი მისამართი, რომ ამან ანუ MPC parse-მა result-ში ჩაგვწეროს უკვე გაპარსული რეზულტატი. ეხლა აქ შეგვიძლია ეს რაღაც გავაკეთოთ. იმისთვის რომ აქ რამე შედეგი მივიღოთ, ჩვენ შეგვიძლია ეს რაღაც გავაკეთოთ, რომ MPC AEST print r output. და იმისთვის რომ memory leak-ი არ გქონდეს, აქ შეგვიძლია ეს რაღაც გავაკეთოთ delete r output. და უკვე დაბლა else-ში უკვე გვაქვს MPC error, მე მგონი აქ უნდა იყოს print ფუნქცია.
რომელსაც გადავცემთ errors და აქაც რომ memory leak არ გქონდეს. Всё, მე მგონი სწორია ყველაფერი. დავასეიროთ და ეხლა რა შედეგს ველოდებით, ანუ იდეაში else-ში ეს რა თქმა უნდა არ არის ვალიდური, როცა error-ი მოხდება, რაღაც error handling უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში დავიკიდოთ. ხო, ერთი აქ ბაგი გვაქვს, რომ აქ არ შეიძლება ეს input-ი ესე დავტოვოთ, უნდა დავშალოთ, თორე memory leak გვექნება და ხო, წესით მე ამის memory leak-იც გვაქვს MPC-ს, მაგრამ იქ მე გავუსწოროთ, კაი. მოდი გავუშვით ხა. და შევიყვანოთ +2 მაგალითად parenthesis გავხსნათ +2. და ვნახოთ ეხლა რა სიზავს ეს. ჩვენი expression-ი რომ შევა, პირველ რიგში გადაეცემა ჩვენი input-ი აი ამ MPC pass ფუნქციას. MPC pass ფუნქცია მესამე პარამეტრად იღებს უკვე იმ rules, ანუ იმ წესს, რომელთაც ჩვენ წეგან ზევით, აი აქ ავღწერეთ ჩვენი Lisp ფუნქცია და მეოთხე პარამეტრად ეს Lisp ობიექტი ჩავაწოდეთ და რადგან ამ Lisp-ის ვაწვდი მე, ეს თლიანი MPC pass-ი იმუშავებს ამ Lisp-ის მიხედვით. მე რო ეხლა მაგალითად მაგ Lisp-ის მიხედვით სხვა ზევით არის ჩავაწოდო, არ იმუშავებს არაფერი, იმიტომ რომ მარტო იმ rules-ზე იმუშავებს. და რეზულტატში დაგვიბრუნებს მოკლედ ACT-ს. ანუ ეს MPC ACT print ზუსტად მაგას ნიშნავს, რომ წავა ეს და abstract syntax tree აწყობს. ხა abstract syntax tree ჩემი გლეხურიანით რო ახსნა რა არის, არის უბრალოდ ან მონაცემთა სტრუქტურა, ანუ tree მონაცემთა სტრუქტურა, სადაც შენი გაპარსული ტექსტი ინახება რაღაც node-ებზე, თითოეულ node-ს აქვს მე კიდე child node-ები და იმას კიდე შეიძლება გყავდეს child node-ები და ჩავდივართ რაღაცა leaf node-ზე. რომლიდანაც მე უნდა ამოვიდეთ და წავიკითხოთ ყველა value. ამიტომ ეხლა ამას რო გავუშვებ მე მომცემს აქ დამიბეჭდავს მარტივ abstract syntax trees on ნუ რა თქმა უნდა print-ის დონეზე. და აქ ეხლა რას ვხედავთ? ანუ პირველ რიგში ვხედავთ რომ ყველაფერი იწყება regex-ით და მთავრდება regex-ით. ხო, იმიტომ რომ პირველი რული ეგრე გაწერილი. შემდეგ ვხედავთ რომ იწყება ოპერატორით. ეს ოპერატორი არის ზუსტად ის key რაც წეგავ თქვი რომ key იყენებს მეთქი. და იმისთვის რომ ეს ოპერატორი მე AST-ში გამოიყენებს key და ამის value არის პლუსი. ხო, რატო? იმიტომ რომ პლუსი გაპარსა, წაიღო ოპერატორის node შეინახა და დასვა პლუსი. იგივე არის ამაზეც, მიიღო number-ი, expression number regex-ი, ჩასვა ორიანი და შემდეგ აი აქ არის უკვე ის წეღა რაც თქვი child node-ები, სადაც შეხვდება expression-ი, უკვე აქ იწყება რომ ამას ესე იგი ყავს თავში child node-ი და უკვე ამ node-ში იწყება ისევ თავიდან. გვაქვს character-ი parenthesis, შემდეგ პლუსი, შემდეგ 2. ეხლა რეალურად უკვე ჩვენ გვაქვს abstract syntax tree, გვაქვს repli, რო შეგვყავს იპარსება, იბეჭდება ACT, მაგრამ არ ვიცით ეხლა როგორ უნდა გავუკეთოთ ამას evolution. ამ evolution რო გავუკეთოთ, რა გვჭირდება პირველ რიგში? პირველ რიგში გვჭირდება რომ წავიდეთ ტრავერსულად ჩავყვეთ და რეკურსიულად წავიკითხოთ ყველა value. რატო რეკურსიულად? იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ეს ხე რა სიღრმის იქნება, ხო? ანუ შენ შეიძლება მარტივი ახლა ამ expression-ზე რა თქმა უნდა შეიძლება ლოგიკურია რომ რაღაცა ლოგიკური სიღრმე აქვს და სადღაც გაჩერდება, მაგრამ და შეგიძლია ეს რა თქმა უნდა სხვანაირადაც გამოიყვანო და გაპარსო. მაგრამ როცა უკვე ეს ხე თვითონ გაიზრდება, ხო? შენ არ იცი ეს რა სიღრმის იქნება. ამიტომაც გჭირდება რაღაცნაირი კომპიუტინგი გჭირდება, რომელიც საკუთარ თავს დაუძახებს იქამდე, სანამ არ ჩავა ბოლოში, შემდეგ უკვე ბოლოში რო ჩავა, დაგირტყავს რაღაც edge case და მე შემდეგ უკვე სტეკი ამოისვრის თავიდან და მოგცემს უკვე იმ values. ოკეი. ეხლა ვის ეს მისაკედან კარგად რეკურსია? ხო, ანუ მოდი ძალიან მარტივი რაღაც დავწეროთ, ანუ იმისთვის რომ რადგან სანამ გადავალთ უკვე ცოტა რთულ ფუნქციაზე, აბა მოდი თუ დავწერთ ერთად ძალიან მარტივ რეკურსიულ ფუნქციას, რომელიც დაგვიბრუნებს თუ რამდენი node-ია ჩვენს კონკრეტულ ხეში. ეხლა ეს ეგეთი რაღაც რო დავწეროთ თუ რამდენი node-ია ჩვენს კონკრეტულ ხეში, რა უნდა გავაკეთოთ? ჰა? Yes. მოდი გავაკეთოთ. პირველ რიგში, int-ი უნდა დაგვიბრუნოს ჩვენ ფუნქციამ, რა თქმა უნდა, დავარქვათ number of nodes
და პარამეტრად რა თქმა უნდა მიიღოს ჩვენი abstract syntax, რომელიც MPC-ში არის ესეთი ტიპით გამოსახული, MPC ACT კოდატირეტი on pointer-ით. და აი ძალიან ლოგიკურია, მაგრამ ნახეთ, ჩვეულებრივ ფუნქციას რო წერ ადამიანი ან ძალიან მარტივ ფუნქციას როგორ წერო, ანუ რაღაცაებს კომპიუტინგს უკეთებ და ბოლოს იცი რომ რაღაცა value დაგრჩება, ან ესეთი და ბოლოს უნდა დააბრუნო. ანუ მეტი მან სირთულე არაფერი არ არის, ხო, ჩვეულებრივ ფუნქციაში. იცი რომ ბოლოში აბრუნება აუცილებლად values. მაგრამ რეკურსიულ ფუნქციას რო წერ, გჭირდება რაღაცა უეჭველი edge case-ი, რომელიც უნდა მოიფიქრო, რომ სადღაც ეს რეკურსია გაჩერდეს, თორემ იქნება stack overflow, ხო? იქიდან გამომდინარე, რომ რეკურსიული ფუნქცია ჯერ ბოლოში არავის არ ჩადის, სადღაც ხდება რეკურსია, შემდეგ ახალი სტეკი იხსნება, ის მე კიდე სადღაც სტეკს ხსნის, ბოლოს უკვე აბრუნებს, როცა ის edge case შეხვდება, ისევ ამოვა უკან და მე უკვე სადაც ის პირველი ფუნქცია გაწყდა, მეორე რეკურსიული ფუნქცია გაწყდა, იქიდან გაგრძელდება. ამიტომ პირველი ნახოთ edge case. პირველი edge case რა არის? ანუ პირველი edge case არის ის, რომ ხეს, როდესაც აღარ ეყოლება შვილი, ანუ child node, ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ მორჩა, ანუ ბოლოში ვართ, ხო? ანუ იმ სიღრმეს მივახციეთ, რომელიც გვაინტერესებდა. ამიტომ ეგ რომ მარტივად დავწეროთ, უნდა დავწეროთ ეს რაღაცა. if ეს რას ნიშნავს, რომ ბოლოს ან თუ ამ კონკრეტულ children's, ანუ არა აქვს node-ი, გამოდის, რომ მისი node-ების რაოდენობა არის მხოლოდ 1. ეს ვინც თუ რამე კითხვა გაქვთ, ანუ როცა C-ში როცა პოინტერებს იყენებთ, ანუ წერტილით ვერ მიწვდები შიდა values, უნდა მიწვდე ამ arrow ოპერატორით. Okay, ეხლა ეს არის ის edge case-ი, ჩვენი რეკურსიული ფუნქცია, რომ გავა ბოლოში, აქედან დააბრუნებს ბოლოს stack trace-ზე values და მე ისევ ამოვა ისევ უკან. ეხლა გავაგრძელოთ. თუ მოკლედ თუ 0 არ არის, ეხლა რა უნდა თუ 1-ზე მეტია. გავაკეთოთ რაღაცა ცვლადი, სადაც შევინახავთ 1-ს, რომ ტოტალი არის 1 და მე გვჭირდება ესეთი ცოტა ესეთი ფუნქცია, ესა ციკლი. სანამ i ნაკლებია children ნამამდე და შემდეგ i++. და აქ ვაკეთებთ ეს რაღაცას, რომ ჩვეულებრივად ჯამი უნდა დავთვალოთ და აქ გამოვიყენებთ რეკურსიას. ონთ რას გადავცემთ, რა გინდა, ამანებით. ანუ ამას ახლა რა უნდა გადავცეთ? ანუ უნდა გადავცეთ იმისთვის, რომ ამ რეკურსიულად იმუშაოს, მე რო აქ მოვხვდები და რო ვიცი, რომ თუ აქ მოვხვდი ამ ხაზზე, ესე იგი ვიცი, რომ ჩემს nodes აქვს კიდე children-ები, ხო? და უკვე იმაზე უნდა გავაკეთო იგივე, აბსოლუტურად იგივე უნდა დავიწყო, დავაკომპიუტერ, ონთ უკვე იმ child-ის node-ზე. აქედან გამომდინარე, number of nodes უკვე გადავცემ ჩემი abstract syntax tree-ს children's, ხო? ონთ children-ი არის, რა თქმა უნდა, მასივი და ჩვენ აქ ციკლი მინდა დავტრიალოთ, რომ აქ ავიღოთ i. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით, რამდენი კიდე საშუალო node-ი ექნება ამ კონკრეტულ ფუნქციას. თუ ეს if-ი არ შესრულდა, მაშინ რა უნდა დავუბრუნოთ 0, ანუ ესე იგი საერთოდ 0 არ აქვს. ხო, ეხლა კიდე ერთხელ რომ გადავიაროთ ეს ფუნქცია, ან ეს ფუნქცია როგორ მუშაობს, ანუ ძალიან მარტივია, როდესაც ვიცით რომ ჩვენს nodes რაღაცა კიდევ child node-ი აქვს, ვატრიალებთ უბრალოდ x და რამდენი ყოველ ციკლის იტერაციაზე რამდენი children-ი წავს, იმდენჯერ ვეძახით რეკურსიულ ფუნქციას. ბოლოს რა მოხდება? ბოლოს რომ მივა აი ეს number of nodes-ი რომ გამოიძახება ისეთი აბსტრაქტული სინტაქსი ACT-ისთვის, რომელსაც უკვე node-ი არ აქვს, შევაყვე ამ ფუნქციაში, იმიტომ რომ children-ი არ ეყოლება, დააბრუნებს ერთიანს და უკვე წამოვა ისე უკნიდან. ყველა stack trace-ი გამოისვრის უკვე თავის values და დააბრუნებს totals. ხო, totals დაბრუნება გამოგრჩა. ეს ციკლი რომ რჩება, უნდა დააბრუნოთ totally.
Does it make sense? თუ არა? ხო. ანუ ეხა ეს ცოტა მარტივი ის არის რა, მარტივი რეკურსიული ფუნქციაა და ეხა იმისთვის რომ ევალუაცია გავაკეთოთ, evaluation-ი გავაკეთოთ, ცოტა უფრო რთული რეკურსიული ფუნქციის დაწერა მოგვიწევს. მაგრამ იმედი არ დავფეილდებით. თუ რამე აგერ კლოდ კოდი მაქვს და დავაწერინებ მას. ხო, იმისთვის რომ evaluation-ი გავაკეთოთ, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ის რომ უბრალოდ სამი cis ფუნქცია უნდა გავიხსენოთ. ან ვისწავლოთ თუ არ ვიცით. პირველი რომელიც დაგჭირდება არის str-cmp, მეორე არის atoi და მესამე არის str. რო გითხრათ ახლა რომ სამივე ზუსტად ვიცი რა საკეთებს მეთქი მოგატყუებთ, მაგრამ დაახლოებით ვიცი რომ atoi-ს გადაყავს ქარაქტერი რაც დესიმალში ან ინტეჯერში, ან რაც რიცხვით ფორმაში, str-ს substring-ს ეძებს და str-cmp დაახლოებით პირიქით. ანუ str-ს string-ში ეძებს strings და str-cmp ეძებს მეგონი substrings და ეგ დაგვრჩება იმისთვის რომ შევამოწმოთ რომელი ოპერატორია str-cmp-ს გამოვიყენებთ, თუ შევამოწმოთ რომელი ოპერატორია, რომ იმის მიხედვით გამოვიყენოთ უკვე რეალურად მიუმატოთ ან გამოვაკლოთ ან ასე შემდეგ. დავაბრუნოთ მოდი აქედან long-ი. და რა თქმა უნდა ესეც ამ ფუნქციამაც უნდა მიიღოს თვითონ subtract syntax-ი, იმიტომ რომ ჩვენ ამას უნდა ჩამოვუვაროთ რეკურსიულად. ეხლა ამის edge case-ი რა არის? ანუ იმისთვის რომ ანუ წეგან იმ ფუნქციაში edge case-ი თუ ის იყო რომ თუ შვილს ყავს თუ შვილს ბოდიში აღარ ყავს შვილი და მისი children of name ნულია, მაშინ ვიწყებთ უკვე უკან ამოსვლას, ხო? ანუ მე რეკურსია ჩემ გონებაში ესე მესმის, რომ რაღაცეები დაბლა ჩადის, ერთი და იგივე ხდება, ახალ სტექში ჩადის დაბლა, ბოლოს რაღაც edge case უნდა მოხდეს და ისე უნდა ამოისროლოს ისე უკან value-ები, ჩვენ მოგწეს შესაბამისი value და ჩვენ გავაგრძელებთ უკვე execution-ი. ამიტომაც იქ თუ ეგ edge case იყო რომ შვილი არ ყავდა, ჩვენი მთავარი edge case არის ის, რომ რო ჩავივლი ამ ხეს, ხო? ბოლოში ვნახო ნამბერი, ანუ ის რიცხვი, რომელიც ჭირდება მე რომ arithmetic-ისთვის გამოვიხენ. სანამ მაგას გავაკეთებ, შეგვიძლია შიგნით შევიხედოთ თვითონ ეს ACT როგორ გამოიყურება. იმიტომ რომ მაგის გარშე ცოტა გაგუჭირდება რამის დაწერა, ნუ მე წაკითხული მაქვს, მაგრამ თქვენ ვერ გაიგებთ. ძალიან მარტივი სტრუქტურა არის, აქვს ტაგი, აქვს კონტენტსი, აქვს state-ი, children name და double pointer-ი children-ის. Double pointer-ი children-ის, ვინც pointer-ებს არიყენებს, დაახლოებით არის ძალიან გლეხურად რო ვთქვათ, ლისტის ლისტი. ძალიან მარტივად რო ვთქვათ. და ეხლა თითოეული რისგან შედგება, ანუ ეს ACT რო გვიბრუნდება, რა რას ნიშნავს, ანუ ტეგი არის ზუსტად ის წესები ზევით, რაც გავწერეთ, ის number-ი, expression-ი, list-ი, რაც გავწერეთ ზევით. ტეგში შეინახება ეგ და მაგით მიხვდებით თუ ამ node-ს რა key აქვს, ტეგით მიხვდებით. კონტენტი არის უკვე ამ node-ში რა value დევს, შიგნით, ანუ node-ი არის აქ და value არის აქ და კონტენტი გვეტყვის რა value არის აქ. შემდეგ არის state-ი, state-ი MPC-ში არის, ანუ კონკრეტულად ამ ACT-ის დროს parser-ი რა state-ში იყო, მაგრამ ჩვენ ეგ არ გვჭირდება, ამიტომაც მაგას დავაიგნორებთ. ნუ children name ლოგიკურია არის, რომ ამ კონკრეტულ nodes რამდენი შვილი ყავს და ბოლოს children-ი რატო? იმიტომ რომ შეიძლება შენ გქონდეს children-ების, ანუ children-ი, სადაც არის ბევრი children, ხო? აქედან გამომდინარე გჭირდება double pointer-ი მათ. ამიტომ ჩვენ უნდა ჩავიდეთ, ტეგით უნდა შევამოწმოთ კონკრეტულად ახლა რა node-ში ვართ, შემდეგ იმის შვილებში ჩავიდეთ და ამოვიღოთ value-ები. ესე იგი, პირველი edge case-ი ჩვენი არის, რომ number-ი უნდა ვიპოვოთ. ანუ აქ ვიზავთ ეს რაღაცას. თუ შეიცავს ეს ტეგი numbers, ესე იგი ვიცით რომ ამ node-ში არის ჩვენთვის შესაბამისი რიცხვი. მაგრამ ეს რიცხვი ციფრი. ეს ციფრი არის character-ში, ხო? ანუ string-ი არის რეალურად. ამიტომაც აი აქ რაც ფუნქცია გამოვიყენეთ atoi, მაგას გამოვიყენებთ და დავაბრუნებთ atoi t რა უნდა დავაბრუნო? contents. იმიტომ რომ მაგ content-ში არის node-ის value.
ესე იგი, იდეაში ჩვენი მიზანი არის, რომ ეს ფუნქცია მივიყვანოთ იმ დონეზე, რომ ბოლოს ეს მოხდეს. იმიტომ რომ ეს თუ არ მოხდა, გავიჭედეთ. ან Stack Overflow გავემართება, ან სადღაც გავიფრიზებით, ან რაღაცა დავიქრაშება. აქედან გამომდინარე, იმისთვის რომ აქ არ გავიჭედოთ, ეს ფუნქცია, ანუ ეს სწორად უნდა დავწეროთ. და ჩვენი ფუნქციის რეკურსია ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ბოლოს stack trace-ები რო გაიხსნება, ბოლო ელემენტზე მივიდეს, ზუსტად ამ if-ში შევიდეს, number-ი იპოვოს, გადაიყვანოს ეს string-ი ჩვენს შესაბამის long-ში, ამ შემთხვევაში და დაგვიბრუნოს. დავიწყოთ. ესე იგი, პირველი აქ უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, რომ უნდა ამოვიღოთ, რადგან ამ if-ს თუ გავწდები, ესე იგი ვიცი რომ ჯერ number-თან არ ვარ მისული, ხო? ან number-ი არ მაქვს და მე რამდენი წესი მაქვს number-ი, expression-ი და ოპერატორი, ხო? აქედან გამომდინარე ამ numbers თუ გავწდები, ესე იგი ვიცი რომ კიდე დაბლა ვარ ჩასასვლელი და თან ეს ოპერატორებიც უნდა ამოვიღო უკან, ხო? იმიტომ ეს ოპერატორი მჭირდება რომ გავიგო, მიუმატო თუ გამომაკლო. აქედან გამომდინარე აქ გავაკეთებ პატარა ჩარის pointers, სადაც გვექნება ერთი რაღაცა რომ ამ ჩემი abstract syntax-ის children-ის პირველ ელემენტს მივწვდები და იმის ელემენტს ანუ იმის value-ებს ამოვიღებ, რომელიც რეალურად მომცემს თუ რა ოპერატორია შეგნით. ხო? ანუ პლუსი, მინუსი თუ რა. შემდეგ გავაკეთებ ეს რაღაცას, რომ გავაკეთებ რაღაცა სვლადს და გავაკეთებ უკვე ამ ჩემი პირველი რეკურსიულ call-ს გავაკეთებ, რომელიც მომცემს ეს რაღაცას, რომ eval-ით გადავცემ, ისევ eval-ს დავუძახებ. მოგვონთ გადავცემ მეორე ინდექსი, იმიტომ რომ პირველზე რადგან node ამოვიღე, ვიცი რომ შემდეგი, ანუ შემდეგი ციფრი, ანუ ოპერატორის შემდეგ ვიცი რომ უეჭველი უნდა იყოს ციფრი, იმიტომ რომ ეგეთი expression-ის წესი გვაქვს დასმული. სანამ ამ eval-ს მიუბრუნდები, შემდეგ დავიწყებ უკვე ესეთი ბოლომდე რომ ჩავყვე, ანუ ესე იგი ეხლა აქ რა მოხდა? ანუ char op-ში, ან char pointer op-ში მე ამოვიღე ოპერატორი, იმიტომ რომ ვიცი რომ იმ if-ს გავწდი და number-ი არ არის და number-იც კიდე არის რაღაც შვილები, ამოვიღე ოპერატორი უკვე ხელში მიჭირავს, მაგრამ რადგან ოპერატორი უკვე ხელში მიჭირავს, ესე იგი ვიცი რომ ამ ოპერატორის შემდეგ უკვე უეჭველი იქნება ციფრი. ამიტომაც long x-ში შევინახე რა, რასაც eval-ი დამიბრუნებს ის, ანუ ისევ ეს ჩემი რეკურსიული ფუნქცია, რომელიც საბოლოოდ სად მივყავართ ჩვენს რეკურსიულ ფუნქციას, ამ 96 ხაზთან, რომელსაც string-ი გადაყავს long-ში. მაგრამ ეს საკმარისი არ არის, იმიტომ არ არის საკმარისი, რომ ჩვენ გვჭირდება აუცილებლად რომ ვიპოვოთ ჩვენს tree-ში expression-ი და ჩვენს tree-ში რომ expression-ი ვიპოვოთ, ეს რას ნიშნავს, რომ ვიცი უკვე სადა მაქვს კიდე child node-ები. ამიტომ მაგ expression-ს თუ ვერ ვიპოვით, ბოლომდე ამ ჩვენს Lisp-ურ რაღაც დიალექტის parent-ებს ვერ ამოვიღებთ. ამიტომაც დავატრიალოთ while-ით სანამ tis children-ი არ უდრის, არა, tis children-ის tag-ი არ უდრის expressions, ხო? აქ რა ვქენით? ვეძებთ ჩვენს, ხო, ის გამოცხადება და მოვწოდეთ. სამს იმიტომ უდრის, რომ უკვე მესამეზე ვარ, ხო? ამოვიღე ოპერატორი, ამოვიღე ციფრი და ეხლა უკვე მივაგრძელებ შემდეგზე. ამიტომ უნდა დავიწყო ჩემი children-ის ინდექსი უნდა დავიწყო 3-იანით. და აქ რას ვაკეთებთ ეს რაღაცას? x-ი უკვე გვაქვს და ვეძახით ეს რაღაცას. x-ი უდრის ისეთ ფუნქცია, ეხლა ისეთ ანუ უნდა გავაკეთოთ ეხლა ისეთი ფუნქცია, რომელიც რეალურად მიხვდება რა ოპერატორი გვაქვს გაპარსული და იმ ოპერატორის მიხედვით დაგვებრუნებს კონკრეტულ უკვე computed, ანუ arithmetical values. ეს რო გავაკეთოთ, მოდი ცოტა ხანი აქ დავაპაუზოთ და აქ რო დავწერო ეხლა, აბა, ძალიან ისეთი ჩამჭრელი კითხვა. აქ რო დავწერო ეხლა მე ეს კონკრეტული ფუნქცია, რომელიც მინდა რომ გამოვიძახო. რაღაც მაგალითად ეს აქ იმუშავებს. აი ეს დროს დავწერო. იმიტომ რომ დაბლაწერია. .NET-ში იმუშავებდა.
ამიტომ ზევით უნდა დავწეროთ, იმიტომ რომ C არის სტრუქტურული ენა და ზევიდან ქვევით იკითხება ყველაფერი და თუ ერთ სტრუქტურაში არ წერ რაღაცას, თუ რა თქმა უნდა ზევით დაკომპილირებული, ანუ თუ ზევით არ არის და დაბლა ვერ კითხულობს, იმიტომ რომ გონია რომ ჯერ გამოცხადებული არის, იმიტომ რომ იმ ხაზზე არის ის ჯერ რომ ეგ ფუნქცია არის. სად? აუ, მომინდომა ეხა მეთოდი. კაი, ეხლა ეს ფუნქცია არის ძალიან მარტივი, ხო? ამან უნდა მიიღოს ჩვენი long x-ი, უნდა მიიღოს char pointer-ი, ანუ ოპერატორი და უნდა მიიღოს long y-ი, ანუ რა ვშვებით ხა აქ? ვიღებთ აქ გაპარსულ, პირველ ადგილას გაპარსულ იმას ციფრს, მეორე ადგილას გაპარსულ ციფრს და შუაში ოპერატორს. უნდა გავიგოთ ხა ეს რა ოპერატორია და იმის მიხედვით უნდა გავაკეთოთ შესაბამისი ოპერაცია. აქ ეხლა დავწერ ისეთ მახინჯკოს ვიღაცებს თვალებიდან სისხლი წამოუვათ. მაგრამ იმუშავებს. აქ შეგვიძლია დაგვეწერა რაღაცა ფექტორი, აბსტრაქტ ფექტორი, რამე ბილდერი, 7 აბსტრაქცია, მაგრამ იმუშავებს რა. თუ CTRL-CMP უდრის პლუს და ეს უდრის 0-ს, იმიტომ რომ CTRL-CMP ეგრე მუშაობს, ან 0-იან საბრუნებს თუ წარმატებულად, ანუ თუ უდრის, 1-იან საბრუნებს თუ არ უდრის. და აქ დავაბრუნოთ აიჰა თავად ჩამოც ეხლა ეს უნდა დავაკოპიროთ ბევრჯერ 1 2 3 4 და აქ გავაკეთოთ მინუსი ой აქ გავაკეთოთ გამრავლება და ესე იგი აქ უნდა გავამრავლოთ და აქ გავაკეთოთ გაყოფა всё ჩვენი clean code-ი მზად არის წესით უნდა იმუშაოს. ეხლა უკვე რადგან ეს ფუნქცია გვაქვს, აქ უკვე აქ უკვე დავწერთ ესეთ რაღაცას. დავუძახებთ ამ ჩვენს რა დავარქვი ფუნქციას eval op. დავუძახებთ ამ ჩვენ eval op ფუნქციას, გადავცემთ x, გადავცემთ ჩვენს ოპერატორს, რომელიც უნდა გაპარსოს და გაიგოს რა არის და კიდევ ერთხელ, ანუ ნახეთ, უნდა გადავცეთ ანუ უკანასკნელი ციფრი. მაგრამ ის უკანასკნელი ციფრი არ ვიცი expression-ში უკანასკნელია თუ არა. თუ მექნება მაგალითად +2 კი ბატონო 2 არის უკანასკნელი და იმუშავებს, მაგრამ თუ მექნება +2 კიდე ფერმენტის გამრავლებული 5-10-ზე, კიდე ფერმენტის გამრავლებული რაღაცაზე არ ვიცი, ანუ აქ გამოდის რომ აქაც უკვე რო ვიპოვო საბოლოო რიცხვი, რომელიც აქ დაჭერილი რიცხვს რომ მიუმატებს, უნდა ავიღოთ ისე უნდა ჩავიდეთ ბოლოში და ამოვიღოთ სულ leaf node-ზე მყოფი value და ეგ რო გავაკეთოთ, ისევ ჩვენ ფუნქციას უნდა დავუძახოთ. და რეკურსიულად მივცეთ რომ eval-ი t children-ი iur-ზე. წესით. და ესე გავაკეთოთ. ესე იგი გამოდის რომ ეს while-ი რას გააკეთებს? აქ ამ ტერმინალში რო დავაკვირდეთ ამ expression-ს. სანამ ამ expression-ში იქნება, ანუ სანამ child node-ები ექნება და სანამ ამ expression-ში იტრიალებს და სანამ ბოლოში არ გავა და ბოლოში როგორ გავა, რომ გამოვა ამ node-დან ეს str expression-ზე დააბრუნებს false და არა true-ს, იმიტომ რომ expression node-ში აღარ იქნება. expression node-ში რო აღარ იქნება, ლოგიკურია ეს while-ი საერთოდ სხვა values დააბრუნებს და გაიქჩება ჩვენი ციკლი. მაგრამ შიგნით რაც მოხდება ყველაზე საინტერესო არის ის, რომ ამ x გამოთვლის ისევ რეკურსიულად, ხო? და x-თან ჩვენ აქ ორჯერ ვითვლით რეკურსიულად. ესა აქ ყველაზე საინტერესო. ვიღაცამ რომ შეხედოს ხა ეს ფუნქცია მართლა მახინჯია, მაგრამ უბრალოდ ცოტა ისე რომ დაფიქრდე, ცოტა კრეატიულად რომ დაფიქრდე, ძალიან ლამაზი ფუნქციაა რა, იმიტომ რომ პირველ ადგილას აი აქ 118 ხაზზე ითვლის რეკურსიულად x, ანუ ეს იქნება ის პირველი ციფრი, რომელიც expression-ში შეგვხვდება, ხოლო აქ მე უკვე როცა უკვე
ერთი რეკურსია ჩავა ბოლოში, stack trace-ზე დაარტყავს HK-ს, ამოვა უკან და აქ უკვე დამიბრუნებს 3x, ვიცი რომ ამ პირველი რეკურსიის გავლით მე უკვე პირველი ციფრი მიჭირავს, მაგრამ ეხლა დამრჩა მეორე ციფრი. ამიტომაც როცა უკვე აქ უკვე x-ი ვიცი და მჭირდება y, რომელიც რომ აქ გადავწე, ანუ მეორე ციფრი, ისევ რეკურსიას ვიყენებ, ოღონდ უკვე მეორე ციფრისთვის, რომ ჩავიდე ტრავერსულად დაბლა, ვიპოვო leaf node-ი, მე ამოვიღო. და რეალურად ორი რეკურსიის ქოლით გავივლით მთლიან ხეს და ამოვიღებთ, მაგრამ evaluation-ს რეალურად ეს ფუნქცია არ აკეთებს, ხო აკეთებს ეს ფუნქცია. და ბოლოს უნდა დავაბრუნოთ x. აი, ეხა უკვე ყველაფერი მზად გვაქვს და უნდა ვილოცოთ, რომ გადავაბათ ხა ყველაფერი და წესით ყველაფერმა უნდა იმუშაოს. აქ ეს ACT პრინტები აღარ გვჭირდება, არც ეს delete გვჭირდება, იმიტომ რომ output-ია და აქ უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. ესე იგი, input-ი გვაქვს, Lisp-ი გვაქვს და აქ უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, რომ უნდა ამოვიღოთ რეზულტატი გავაკეთოთ, დაუძღავთ ჩვენ eval ფუნქციას, eval ფუნქციას გავუწევთ ის error output-ი, რომელსაც წეგან ACT print-ავდით. და printf-ით დავბეჭდოთ. printf-ში როგორც მახსოვს, ეს რო დავბეჭდო, არის ეს +li, მერე n-line-ი და მეორე პარამეტრი გადავცეთ ეს result-ი. Всё. ეხა ნახოთ რომ კომპილირდება, აჰა, რაღაცა warning გვაქვს. Yes. After ფუნქციას არ ვაბრუნებდით, ის if-ები რო შესრულიყო, არ იცოდა რა დაებრუნებინა. Всё. ეხა გავუშვათ და გადავცეთ ესეთი რაღაცა. +2 +2 აქ ხა ეს დააგენერებს ACT გადაეცემა ჩვენს eval ფუნქციას, eval ფუნქცია წავა და ამოიღებს თითოეულ ორიანს რეკურსიულად, ეცოდინება რომ ოპერატორი არის პლუსი, შემდეგ დაუძახებს ჩვენს აი ფუნქციას, რა ქვია, eval-op ფუნქციას, მიხვდება რომ if-ით ის პლუსი მიიღო და წესით უნდა მიიღოთ value. Lisp-ი გვაქვს. ესე იწყება რეალურად ხო ხა ამაზე აკლია ძალიან რაღაცა კლია. Lisp-ში არის ატომები და ლისტები, ანუ Lisp-ში არის ყველაფერი ან ლისტი ან ატომი, არის კიდე S expression-ები, კიდე რაღაცნაირი expression-ები და რეალურად ამ ყველაფერს ჭირდება ისეთივე parsing-ი, როგორც მაგალითად ეხლა ჩვენ გავპარსეთ იდეაში ეს ძალიან მარტივი ფერენციები. ამიტომაც თუ ვიმე დაინტერესებული იქნებით, აქ მაქვს ერთი MD ფაილი, ამასაც დავარქვი YLisp და ამას მე GitHub-ზე ავტვირთავ და აქ არის ის რეალურად რესურსები, რომელიც დაგეხმარება, რომ ეს რაღაცები უფრო კარგად გაიგო. აქ არის მაგალითად ყველაზე პოპულარული არის Common Lisp, Kimi, Rocket-ი, Clojure და ყველა ის რესურსია, რომელიც შეიძლება დაგაინტერესოს და წაიკითხო რა. და ის წიგნი, რომელთაც თვითონ მე დავიწყე კითხვა, იმას ქვია How to write your own Lisp. და იმ წიგნში ძალიან კარგად არის მე იმ როგორ უნდა დაწერო მაგალითად ფუნქციები, როგორ უნდა დაწერო მაკროები, დაწერო გაპარსო მაკროები, S expression-ები და ასე შემდეგ. ამიტომაც თუ ვინმეს არ მგონია ბევრს დაგაინტერესებთ, თუ ვინმეს დაგაინტერესებთ, GitHub-ზე ავტვირთავ და შეგიძლიათ მე გადახედოთ. კიდე რაღაც ჩვენება მინდოდა. ეს გავაკეთე იმისთვის, რომ გაგვიგო იდეაში დაგვენახა, ანუ ის ACT რაღაცა სინქრონული ხო არ არის რა, რეალურად შენ რომ მაგალითად ესეთ მაგალითად გამრავლებული 2+3 4 ესეთ expressions-ს გადასცემდი, დაახლოებით ესეთი ACT გიბრუნდებოდა და ჩვენი eval ფუნქციით ზუსტად ესეთ ACT-ში ჩავედით, ვიპოვეთ ის ქვედანაუდი მაგალითად ეხლა რომელიც არის 2-იანი, ხო? მე ჩავედით აქ, ვიპოვეთ 3-იანი და 4-იანი.
იმ ზუსტად იმევალით და შემდეგ ამას მიუმატებდით და მივიღებდით მაგ ფუნქციას. ეს არის მეუღლეო მეტი ვისაც დაგაინტერესებთ GitHub-ზე ავწევთ ამას. მადლობა თქვენ. და ზოგადად გონია რომ აი რეკურსიალობის გაინტერესებთ აუცილებლად მსგავს რაღაცებს მეთავშოთ რა. მე მაგასაც ვკითხვა რომ ეხლა ჩვენ რაც ავხსენეთ მაგალითად იყო რაღაცა მათემატიკური ოპერაციების, ხო? აი როგორ ცალკე თოფის თემა ალბათ, მაგრამ როგორ გამოიყურება იგივე ინტერპრეტატორი ვთქვათ ფუნქციების ანუ აი ვთქვათ პროგრამირებაში ფუნქციები გვაქვს და საფუნქციები რაღაცა არ ვიცი რაღაცა სხვადასხვა მოწყობილი რა. აი რაღაც პატარა დამხმარე ფუნქცია გადის აქ ვაფშე თუ არ გადის თუ როგორ მე როგორც წავიკითხე, ანუ დიდად არ ვიცი როგორ აკეთებენ, მაგრამ მე როგორც ან მე real distinct იმ წიგნში მივედი რაღაც ეს expression-ის გაპარსვამდე, მაგრამ იმას ახლა ვერ გამოვიტანე, იმიტომ რომ ძალიან დიდი იყო რა, თან მე უფრო მეტი შანსი იყო რაღაც შემეშლებოდა. ხო და მე რაც ვნახე მანდ იყო ესეთი რაღაცა რომ რაღაც სხვადასხვა მონაცემთა სტრუქტურებს იყენებდა და შემდეგ იმ ფუნქციებით რადგან C-ში აკეთებდა მე ხო იმ რაღაცა v-tables აკეთებდა დაახლოებით როგორც აი ცოტა high level ენებში როგორცაა და იმ v-tables-ში ინახავდა იმ ფუნქციის body-ებს მე ჩამოუვლიდა იმ v-tables რომ მიხვდებოდა რომ function call-ი იყო უკვე იმ v-tables ჩამოუვლიდა და ის body-ები რო შენახული ქონდა რეალურად იმ body-s computing-ებს აკეთებდა რა აქ წიგნსაც ავტორთა იმაში რა ქვია GitHub-ს. ხო, პრინციპში განსხვავებაა რა. იგივე. მადლობა. გამარჯობა. ერთი ტესტი ისე რომ ვცადოთ ინფოჩი თუ შეიძლება. აჰა, ახლა დამაფეილოს უნდა. ავაი, გამოვში. გაყოფა 23 კაი. მაგას ჭირდება რომ დაწერო error handling. ხო. ანუ ეგ ზუსტად ანუ აქ მაგი თქვი აქ რომ აჰა. იცოდე? აი ეგ უკვე აქ უნდა დაჰენდლო რა. მე მგონი გაყოფის სამდა იყო ოპერაციების evaluation-ის პროექტი გაყოფიერებას ნუ. არა ეგ იქზევით კი, მაგრამ ზოგადად თვითონ ერორი რომ მოხდება რომ დაიჰენდლებ ერორი ხო უნდა დაუწერო რაღაცა. რა ერორი მოხდა, რატომ მოხდა, როგორ მოხდა და მაგას დაწერე აქ, მაგრამ იქზევით უნდა გაითვალისწინო უკვე ეგ რომ მაგაზე გაყოფა არ მოხდეს ხო. მადლობა. მადლობა. გამარჯობა. პროექტში და მადლობა გადაიხადეთ დემონსტრაციულ სათხარ, ხო, გიგახი. მადლობა გადაიხადეთ დემონსტრაციულ პრეზენტაციისთვის და CES-თან შეხება არ მქონია და მაინტერესებს. ხო, ნულოვანი ინდექსიანი პროგრამირების ენა. კი. და 100.000 ხანს რო გადავიდეთ. ხო. რატო დავიწყეთ children-ი ერთით და რამავით? სად მითხარ, სადაბა? იმიტომ რომ ანუ აქ იმიტომ დავიწყეთ რომ ის პირველი ყოველთვის ფრთხილია და ოპერატორი მჭირდება მე. და ვიცი რომ პირველ ინდექსზე იქნება ის. და 0-ზე ვიცი რომ ფრთხილია. მე რეკურსიულ არომეტის ფრთხილი შევა 0, ხო? ხო, და ეგ არ მჭირდება ფრთხილის ზონა, არ მჭირდება, მე მჭირდება მარტო იმ ფრთხილში რა value დევს. და ვიცი რომ ფრთხილის შემდეგ ყოველთვის იქნება ოპერატორი, იმიტომ რომ ეგეთი რული გავწერე ზევით. და თუ ფრთხილის ზევით ყოველთვის ოპერატორი იქნება, ესე იგი ვიცი რომ პირველ ადგილზე, ანუ პირველ ინდექსზე ყოველთვის ოპერატორი იქნება. იგივე ლოგიკით დავწერე აქ ორიანი x ვაბრუნებ, იმიტომ ვიცი რომ ოპერატორის მერე, ანუ მეორე ინდექსზე უეჭველი იქნება ციფრი, რიცხვი. და უკვე იმას დავაბრუნებ და აქ ზუსტად მაგითო დავიწყე მერე while-ი მესამედან. იმიტომ რომ ვიცი რომ უკვე პირველზე მივიღე ოპერატორი, მეორეზე მივიღე ციფრი და უკვე მერე მჭირდება უკვე კიდე subchild-ებში ჩაყოლა და მაგითო დავიწყე მესამედან, იმიტომ რომ ის ორი აღარ მჭირდება უკვე, იმიტომ რომ ვიცი უკვე. გამარჯობა, მადლობა. მე მაინტერესებს ეს ფუნქციონალური
პროგრამირება რო არსებობს და cool-არი და კაია, გასაგებია, მაგრამ high-level პროექტებში რამდენად ხედავთ გამოყენებას, ან თუ იცით თუ გამოიყენება რა. არ ვიცი, ანუ ვიღაცები იყენებენ კი, მაგალითად წავთქვი, ის ჩვენი სპონსორი რომ არის ინსტანტი, ანუ მთლიანად მთელი სერვერი closure-ში აქვს დაწერილი. უბრალოდ მე ხარ ეგეთ სიღრმეებში არ ვიცი, რაღაცა მაგაზე ფილოსოფიური დასკვნა გავაკეთო. მაგრამ არის დიდი კომპანიები, რომელიც იყენებენ კი, ან დღემდე იყენებენ ფუნქციონალურ პროგრამებს ძალიან ხშირად. Closure-ი შეიძლება კიდე ძალიან მცირეა, მაგრამ რავი, Erlang-ს იყენებენ ტელეკომუნიკაციებში ძალიან ხშირად და ასე შემდეგ. ის გავიდეს და მე ვოსტი. არ ვიცი, ის ამოვიყვანო და ვახსნებოდეთ მონადირეებს. არ ვიცი, მონადი არ ვიცი. მადლობა თოქისთვის. მე ერთი რაც თვალში მოხდა, ანუ მეილი აბუნებს ინტსტა და ევალი აბუნებს ლოგს და ლოგი რაპორტი. რაო? რაღაც ალბათ სადღაც რო გაასხას ინტმა და რო გვეყოს ადგილი. დიდი ინფუთი რომ ძალიან საინტერესო იყო. კიდევ თუ გაქვთ კითხვები? მადლობა მეგობრებო.